აი რა, ტაქსი? აი ტაქსი კი ეს. გამარჯობა, ოქროია. გაუმარჯოს. თავისუფალი ხარ? შენ ახლა რო იყო მაღალი ცისფერთვალება, ლამაზი გოგო, გეტყოდი თავისუფალი ვარ თქვა, მაგრამ არა ვარ, ცოლიანი ვარ. შენ აი ახ გეიხუმრე თუ რა აი ახ მაგ ეს აი შენ ლაპარაკობ გუგუნავად წახვალ? არა ბიჭო, რაღა დროს ჩემი გუგუნავაა. თან გითხარი ცოლიანი ვარ თქვა. რა მჯდომე, ვი ამხელა კაცი, რა იდე გემართავი? გუგუნავა, რამხელავე, სხვაგან მივდივარ, ე. კაი, კაი, დაჯექ, წამოვედი. დავჯდე? დაჯექ. უკან? ხო. აი, დავჯდეთ ვიზია. ოპა! აბა წევედი. ადი, მედი აბა. სადაური კაცი ხარ შენ? ვანელი? გადიდი გაიგია? კი, გამიგია. ხა მე რას ხარ, პეტერა თხილი მოვკრიფები და ჩამევიტანე ჩასაბარებლად. თხილი ჩავაბარე და ხორცს. ხორცი? ხა, მე გარავარჩი, გიგე? ხო და კაი, რომელიც იყო ბაზარი ჩავაბარე და ჭიანი გავუშვი ჩინელებში. ოხ, რა ხართ ბიჭო, ევანელები, მოკლედ ყველაფერს ფულად აქცევთ რა. აბა რა ვარ, ფულზე გამახსნა, მოსვი, აი შენ რამდენი უნდა მაქვს ახლა ფული? 5 ლარი. 5 ლარიო? რა აბა, 5 ლარი გაჩერები აბა ეხა შენ მაქანა. გაჩერები მე მაქანა. ე, ეზია ვანში ხეზე თხილი იკრიფება, ფული კი არა. ჩადი ბიჭო, შტერი ხარ, ვინც ხარ? არ გამომიყვანო ახლა მანქანიდან. გადი მე წესი და ჩაგილე წავა ხა მაგ ფარეს მაქანა. გადი მე კარგი. ლახ სორია. ტაქსების მეტი რა ე, გამეივლის რაც ხარ. გაჩერები შენ ერთ ტაქსი. რა შოვა, აი გაჩერებიო. გაჩერებ. სად წევიდა ბიჭო ეგ სად? დეიხი უკან. მოდი, მოდი, უკან მოდი. შენი არე, უკო ხმა, დეიხი, უკან ხმა, რას იწყევლები ბიჭო? აბა ვერ გაგაგებიე, ბიძია და. აჯექ ერთ წამო. დაჯექ, დაჯექ, თუ გინდა, დაჯექ. ვერ გაგაგებიე, ბიძი აბა და. არ ვერ გამაგებიე. წადი ერთ გუგუნავას წამიყვანე. კი ბატონო. წადი, მიდი, ამას. აი. ბიჭო, რამდენი უნდა მოქვს ახ შენ ფული? რა ვიცი, 5 ლარს ევიღებ. 5 ლარი? რა ამბავია, ბიძია, 5 ლარი, 5 ლარი, ვანში ნახევარ ლიტრიან კოკაკოლას ვიყიდი. ნახევარ ლიტრიან კოკაკოლას 5 ლარი რას უნდა? ბიჭო, მესმინე აგერ ჩემია იმ მაღაზია და რამდენადაც მინდა იმდენად გავყიდი. გააჩერე შენ აი მანქანა გვერდზე. გააჩერე, არ მინდა, ბიძია, შენი არაფერი. ჩადი ბიძია, ძალიან შტერი ხარ ვიღაცა. შტერი წესრად ლაპარაკე და რა პრიუსი კი არა დაგიჭაჭკოვ ელემენტი. სად მოცილი დაგიდა? აი 5 ლარი. ე ოდელი კი არა, ბიძია. არა ბიჭო. ა, ტაქსების მეტი რა არ მოცა, ეგ? გააჩერე ერთ კაი კაცი. აი გამარჯობა შენ. გაუმარჯოს. შენ როგორ უნდა დავჯდე? კი, დავჯდე. ე რას ვიცი? აბა, წევედით. ოპა! სად მიდივართ? ე მე აგერ მივდივარ ახლოსში წადი და გეტყვი. კი ბატონო. ისე რამდენი უნდა მოქვს ახ შენ.